Diakta munakla chuen sore deda inis bakhshi vimqopebi takariam politseis tsarmadgelebi mobilizebulebi da ukve am instalatsiis organizatorebs chamoartves mat chueneba da misses organizatoreba chueneba sore da chems ukan albat maqurebeli khedavs kadrs da sore des aris is instalatsia romelsat savaraudot Guram Palavandishvili tavs daesxa da daaziana es instalatsia rogorts LGBT aktivistebi chuentan saubarshi აცხადებენ გურამ ფალავანდიშვილი უცნობ პირთან ერთად იმყოფებოდა და სწორედ როდესაც დაინახა ეს ინსტალაცია რომელიც იყო დადგმული დედაენის ბაღში გამოიწვია გურამ ფალავანდიშვილის გაღიზიანება და როგორც ორგანიზატორებს ასევე აქ შეკრებილ ადამიანებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და ასევე ცდილობდა რომ ფიზიკურათაც გასწორებოდა თუმცა ეს ვერ მოახერხა გურამ ფალავანდიშვილმა როგორც აქ მყოფი ადამიანები ჩვენ თასაუბარში აცხადებენ ასევე ის ამბობენ რომ ირგვლივ იმყოფებოდნენ სამართალდამცველები თუმცა მათ დროული რეაგირება არ მოუხდენიათ ასევე უცნობია დააკავეს თუ გაარიდეს გურამ ფალავანდიშვილი სამართალდამცველებმა დედაენის ბაღიდან ერთი იყო გურამ ფალავანდიშვილი მეორე არ დაუკავებიათ იქი დგას ეხლაც ესე უბრალოდ ვისხედით ველოდებოდი რომ ადამიანი გამოსულიყო და შევსულიყავი მაინტერესებს რა იყო და ვერ მოვასწარი ფეხზე ადგომაც კი რომ დავინახე ისე უცოდ მოვიდა წიხლი კრა ამ ინსტალაციას ფიზიკურად მაგის თანდამსწრე პირი რო იყო ისე ჯაჯგურებოდა აქციის ორგანიზატორები არიან დაზიანებული ერთ-ერთი ბავშვი კანკალებდა სასტრაფო გამოიძახეს პოლიცია იდგა აქ და საერთოდ არ მოსულა დასახმარებლად ეს ჩოჩქოლი რო იყო საერთოდ ვიღაცა უცხო აქ დამსვენებელი მოსერინე ადამიანები მოვიდნენ და იმათმა ელაპარაკებოდნენ რა ცოტა მოარიდეს ამას აქცია არ იყო ანუ უბრალოდ ინსტალაცია იყო მოვარდა გურამ ფალავანდიშვილი და ყველა ვიცანით რა თქმა უნდა რომ კარგ საქმეზე არ იყო მოსული და წიხლი დაარტყა იქით ვიჯექი შორიდან დავინახე წიხლი როგორ დაარტყა და გადააყირავა და მე მოვარდით უბრალოდ ყველა რო გაგვეჩერებინა იმიტომ რომ თვითონ აქციის კი არა ინსტალაციის ავტორებსაც ფიზიკურად იწევდა რომ რაღაც დაერტყა დედაენის ბაღში ახლა ვითარება არის მშვიდი თუმცა როგორც LGBT აქტივისტებთან აქტივისტები ასევე იმყოფებიან გურამ ფალავანდიშვილის თანამოაზრეებიც ამ სკვერში და ისინი აპროტესტებენ სწორედ ამ ინსტალაციის განთავსებას დედაენის სკვერში როგორც აქციის ორგანიზატორები აცხადებენ და მოუწოდებენ ისინი სამართალდამცველებს რომ დაისაჯოს გურამ ფალავანდიშვილი და ასევე ის პირი რომელიც მას თან ახლდა